აი უკვე პირდაპირ ეთერში ვართ. გამარჯობათ ქალბატონია, გამარჯობა ჩვენს რადიომსმენელს. დარიო რადიოში გადავწყვიტეთ, რომ რამდენადაც მოვახერხებთ ვისაუბროთ ქართულ ენაზე. ქართული ენის პრობლემებზე, თანამედროვე მდგომარეობაზე, განვითარებაზე და უკეთეს რესპონდენტს ალბათ ვენც ვისურვებთ. მინდა წარგიდგინოთ ქალბატონი ქაროსანიძე, არნოლდ ჩიქობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტის თარგმნითი ლექსიკონებისა და სამეცნიერო ტერმინოლოგიის განყოფილების ხელმძღვანელი. ანუ ესეთი გრძელი სათაურია, მაგრამ მე მგონი განწყობასაც ქმნის და შინაარსობრივადაც ზუსტია პროფესიონალი ის ადამიანი, რომელსაც მოეკითხება დღევანდელ ქართულ ენაზე პრაქტიკულად ყველაფერი. რა ვიცი, აი დავიწყეთ ჩვენ ერთი გადაცემა ქონდა ქალბატონ ანა ჭაბაშვილთან ერთად, ეს იყო რაღაცნაირი ესე თუ შემზადება და სურვილი გვაქვს რომ სერია გაკეთდეს. ჩვენი აი ჩემი როგორც დილეტანტის მოთხოვნილება და რაღაცნაირი საჭიროების გზნობა შეწუხებაც არის ის რა მდგომარეობაში დღევანდელი ქართულია. თანაც მგონია რომ იქიდან საიდანაც უნდა ისმინებოდეს კარგი ქართული არ არის ესე, ანუ ტელევიზიიდან იგივე პრესაში ხინჯის ეს რბილად რო ვთქვა ხინჯის ზნობა მაქვს და როგორც ფსიქოლოგი პროფესიონალი შემიძლია გითხრათ რომ ძალიან ღრმად მჯერა რომ ენა არის ჩვენი აი ბავშვობიდან დაბადებიდან აზროვნების ფორმირების ერთ-ერთი იარაღი და როდესაც და ქართული ენა განსაკუთრებული არის ფსიქოლოგიური თვალსაზრისითაც და აზროვნების ჩამოყალიბების თვალსაზრისითაც და როდესაც ეს ირღვევა, როცა ეს სხეული, ეს რაღაც ქარგა ირღვევა ფსიქიკაც, ირღვევა ჩვენი აზროვნების სტილიც და გადავდივართ სადღაც სხვაგან. არ ვიტყვი ახლა უკეთესზე თუ უარესზე, მაგრამ სხვანაირზე. და რაღაცნაირად შეიძლება ეს ისეთი ურაპატრიოტიზმში ჩამითვალოთ, მაგრამ მირჩევნია რომ შევინარჩუნოთ რაღაცნაირად ქართველობა, ქართველური აზროვნება და ეს იქნება სწორედ საუკეთესო ჩვენთვის. არ ვიცი ამას იზიარებთ თუ არა, რასაც ვამბობ, მაგრამ მინდა დავიწყოთ. და პირველი კითხვა ესეთია, აი თქვენ როგორ შეაფასებთ დღევანდელ მდგომარეობას ქართულ ენასთან დაკავშირებით? სადა ვართ რეალურად? მოგესალმებით და ძალიან დიდი მადლობა, რომ ამ საკითხებით დაინტერესდით, თუმცა გეტყვით ერთ რამეს, რომ უკვე ძალიან ვაღიზიანებთ, ასე ვთქვათ, მე ვფიქრობ საზოგადოებას, უბრალოდ გრძნობ ამ გაღიზიანებას, აი ამ სიწმინდეზე, აი ამ ქართული ენის დაცვაზე საუბრით და საუბრობს ყველა, არის სოციალური ქსელები აჭრელებული, რაღაცა ისეთი, ხან ასეთი მოწოდება, ხან ისეთი მოწოდება, ჩვენც, ვთქვათ, ენათმეცნიერები თუ ზოგადად ყველა ფილოლოგი ამას ემატება, სხვა ნებისმიერი, მოკლედ ისეთი ვითარება შეიქმნა, რომ ჩვენ ცალკე ვართ და ენა კიდევ რაღაცა ენაში ძალიან მნიშვნელოვანი რამ, ასე ვთქვათ, ირღვევა და ფუჭდება. ნამდვილად მაქვს ეს განცდა, მაგრამ წინასწარ და თავიდანვე რო გითხრათ, რაღაცა აი ამ, ვთქვათ, ძალიან კარგია ეს რადიო გადაცემებიც და ზოგადად ამ საკითხებზე მსჯელობა, რა თქმა უნდა, მაგრამ დრო არ იცდის, ასე მგონია და ვფიქრობ, რომ თუ ახლა ძალიან მნიშვნელოვანი საქმის და რა არის მნიშვნელოვანი საქმე გეტყვით, იმედია მოვასწრებთ, გაკეთება ვერ მოვასწარით, ეს საუბარი სულ ამაო იქნება. რისი თქმა მინდა, რომ საერთოდ მაქვს უფლება რომ კითხვა დაგიბრუნოთ. როგორ არა, თავისუფლად ვისაუბროთ, აბსოლუტურად. სადაც ვისაუბროთ ისე რომ გავაგებინოთ აი ჩვენ მსმენელს რა გვაწუხებს რეალურად.
ხო, ანუ რა ფუჭდება, მოდით მე ასე წარმართავდი დღევანდელ უბრალოდ რომ დავანახოთ ადამიანებს რა ფუჭდება. ამიტომ მე ხომ რაღაცეთ მე მინდა თქვენ დაგისვათ, როგორც ერთ-ერთ ვთქვათ ამ საკითხებით დაინტერესებულ ადამიანს ესეთი კითხვა. თქვენ როგორ ფიქრობთ? უნდა არსებობდეს რაღაცა გარკვეული ვთქვათ სამსახური, რომელიც რაღაც ნორმებს უწესებს ენას, უნდა ვთქვათ სუმარადულად მოუწოდებდეს ან უბრალოდ ლექსიკონებს ქმნიდეს, რომელშიც ვთქვათ უფრო ესეთი ეროვნული ძირებით ნაწარმოები ტერმინები იქნება, თუ ეკუთვნით მეორე ესე ვთქვათ მხარეს, რომელიც ფიქრობს, რომ ენა ცოცხალი ორგანიზმია და დაანებეთ თავიდან, ახლა ისტორიის განმავლობაში სხვადასხვანაირად ყოფილა და მიუშვით. აი მე მაინტერესებს თქვენ როგორ ფიქრობთ ამ საკითხებზე? აი მე შემიძლია ასეთი დილეტანტური პასუხი გაგცეთ მაგაზე, სულად ისეთი, აი რაც გძნობ. აი თავიდან მე მგონია რომ პირველ რიგში ოჯახში და სკოლაში უნდა ისწავლებოდეს რაღაცნაირი სწორი ქართული, სწორად მეტყველება, სწორი გრამატიკა, ესე კი არა როგორც აი რაღაცა გრამატიკული წესები, არამედ აი შობლისგან მიღებული, მასწავლებლისგან მიღებული და რაც ვკითხეთ, უნდა არსებობდეს თუ არა რამე სამსახური, ალბათ უნდა არსებობდეს, ჩემი აზრით, რომელიც რაღაც სტანდარტს შექმნის. იმიტომ რომ როგორც მე მესმის, ენა მართლაც ცოცხალი ორგანიზმია, მუდმივად რაღაცა ცვლილება და განვითარება ხდება და ვიღაცამ უნდა თქვას, რომ ეს არის სწორი, ეს არასწორი და მე ეს ოღონდ ისე უნდა იყოს რაღაცნაირად, რომ ეს ბუნებრივად, აი მე მასწავლებელი როგორც გამტარი, ანუ ტელევიზია როგორც გამტარი, ჟდებოდეს, აი ჩემამდე მოდიოდეს და მე ამას აღვიქვამდი როგორც ნორმალურს. მე შემიძლია გითხრათ, რომ კი ვისწავლე სკოლაში გრამატიკა, მაგრამ ნამდვილად არა ვარ სპეციალისტი და ესე შეიძლება წესები ვერ ჩამოგიყალიბოთ, მაგრამ რაღაცა მეხამუშება, აი ეს დონეზე რაღაცა არა და თქვათ აი ესე განსაზღვრავ ჩემ სწორ ქართულს. გრამატიკა ვთქვათ კიდე ცალკე საკითხია და გეთანხმებით, რა თქმა უნდა, დიახ, განათლება თავისთავად და საშუალო განათლება ნამდვილად უნდა იძლეოდეს იმდენს, რომ ადამიანს ჰქონდეს ნამდვილად აი ესეთი ცოდნა გრამატიკისა, რომ არ უშვებდეს რაღაცა ძალიან ფიქრი ამაზე. მე ხო წეს ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ ჩააბაროს უნივერსიტეტში. ეს ერთი საკითხია ჩვენ ანტუდეს ხო, ტერმინოლოგიაზე საუბრობთ და უბრალოდ მე რისი თქმა მინდოდა და რას ვამბობ, რა ორი ურთიერთ ასე ვთქვათ განსხვავებული თვალსაზრისია. ერთნი ამტკიცებენ, რომ ენა ცოცხალი ორგანიზმია, თავისით ვითარდება და ხან ვთქვათ ბერძნული შემოვა, ხან თურქული, ხან სპარსული, ხან ინგლისური და ნუ ვთქვათ ეს საშიში არ არის. და მეორე თვალსაზრისია და ეს საუკუნეების განმავლობაში იყო ამ ორი თვალსაზრისის დაპირისპირება, მეორე თვალსაზრისია, რომ ენას უნდა ავითარებდეს რაღაცა ძალოფრე, სწორად რაღაცნაირად მეთვალყურეობდეს ამ შესვლა გამოსვლას, ასე ვთქვათ, ამ აი სუფთად უკაცრავად გაგაწყვეტინეთ, მაგრამ აი სუფთად პრაქტიკული შეკითხვა რომ მოგცეთ. სად არის ის საზღვარი? იმიტომ რომ მე ახლა უბრალოდ ვიცი, ხო, ძალიან ბევრი სიტყვები არაბულიდან მოვიდა, ძალიან ბევრი სიტყვები შეიძლება თურქულიდან, უკვე გათავისებულია და მე მეჩვენება ნამდვილ ქართულად, მაგალითად, თუ არ მეშლება, მაგალითად ფინჯანი, ფანჯარა, რაღაც ესეთი. ხო, მაგრამ ესენი უკვე ნამდვილად მექართულება, მაგრამ აი რაღაცა განსაკუთრებით უფრო რუსული და ევროპული, რაც ახლა შემოდის, ის ძალიან მეხამუშება. და სად არის ის საზღვარი? სად უნდა ჩავკეტოთ, აღარ შემოუშვათ და სად უნდა მივიღოთ. აი რაღაც ბუნებრიობა და სიცოცხლე რო არ დავკარგოთ. არსებობს ესეთი რამე ენათმეცნიერებაში. მე პირადად ერთ რამეს გეტყვით, რომ არავითარი განსხვავება არ არის, ვთქვათ, ფანჯარასა და ლაივს ვიტყვით თუ კიდე რომელიმე ახლა ახალი სიტყვა რო ვთქვათ, რაღაცა ისეთი. ნუ არ ძალიან უხეში, მაგალითად იატაკზე ამბობენ პოლი ან იმაზე რაღაცა ძალიან არავითარი განსხვავება არ არის და გეტყვით რატომ. ზოგადად უცხო სიტყვა, როდესაც შემოდის ენაში, ასე ხდება რატომღაც, რომ უმეტეს შემთხვევაში ის იკავებს ქართული სიტყვის ადგილს. ეხლა ავიღოთ მაგალითად ანაცვლებს, ხო? ფანჯარა მომდინარეობს სიტყვისაგან ფანჯი, ხუთი და ეს იყო
სარკმელი, რომელიც იყო 5 ნაწილად დაყოფილი, შემოვიდა ერთი კონკრეტული რაღაცა, თქვათ, მნიშვნელობით, მაგრამ შემდეგ გაიფართოვა თავის, ესე ვთქვათ, მნიშვნელობები და სრულთლიანად ჩაყლაპა ჩვენი სარკმელი. მთლიანად გადაყლაპა, დაავიწროვა სარკმლის მნიშვნელობა და ის მას რაღაცა ერთი მნიშვნელობა, ესე ვთქვათ, მიუჩინა პატარა ადგილი. მაშინ რა ტრანსფორმაცია უნდა განიცადოს ამ სიტყვამ, რომ გაქართულდეს, მაგალითად ხო შეიძლება მაშინ აკოშკა ვიხმარო მაგალითად ფანჯერას, მაგრამ ძალიან ცუდად იჟღერებს და ცუდად მოხდება ყურში და ფანჯერა აღარ ხდება. აკოშკას და თქვათ ესეთ სიტყვებს ილია დაუხდა ძალიან მტკიცედ და ეს 19 საუკუნის ბოლოს მოხდა და ილიამ ნამდვილად დაამარცხა ეს მაშინაც იყო სხვათა შორის ესეთი განსხვავებული თვალსაზრისები, იყო თვალსაზრისი, რომ რუსეთი დიდი ქვეყანაა, რუსული ენა დიდი ენაა და მივიღოთ იქიდან თქვათ რაღაცა სიტყვები შემოვა, ну რა მოხდა? ეხლა თვითონ ილიაც ამ და რა მოხდა? ქალბატონია, მართლა რა მოხდა? აი რაღაცნაირად ახსნა არსებობს, აი რა ხდება რეალურად? აი რა მოხდა? ცუდი რა მოხდა და კარგი რა მოხდა? შეიძლება მივიღოთ თუ არ შეიძლება? იცით რა არის ყოფილა ყველაზე კარგი პასუხი ყველაფრისთვის არის ისტორია. თუ თქვათ ამა თუ იმ დარგის თქვათ ისტორია ვიცით, ამ ისტორიის ანალიზის საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია გავცეთ ნებისმიერ კითხვას პასუხი. ანუ პრეცედენტი. მე დაგისვით თქვენ თავიდან კითხვა ესეთი, ხო და თქვენებურად იმშელეთ. ენა ცოცხალი ორგანიზმია. მოდი გავცეთ პასუხი ამ ადამიანებს. ენა ცოცხალი ორგანიზმია, რა თქმა უნდა, არ შეიძლება მასზე რაღაცა, ну თქვათ, ენა თავის რაღაც იმას აჩვენებს, მაინც გნებავთ ფონეტიკური და სხვა სახის, თქვათ, გავლენები რაღაც თავის ყალიბში ათავსებს ამ სიტყვას, ეს ერთია, მაგრამ ენა ცოცხალი ორგანიზმია, ამისი არაჩვეულებრივი მაგალითი გვაქვს ჩვენ მე-12 საუკუნიდან სადღაც მე-19 საუკუნემდე. როდესაც ჩვენი, ასე ვთქვათ, ქვეყანა იყო ჩართული უმძიმეს ომში და ну მართლა ვიბრძოდით ფიზიკური გადარჩენისთვის და აი ამ დროს მართლა ენისთვის და არავის ეცალა და არ გვეცალა. განსხვავებით ძველ ქართულ თარგმნელთაგან, რომელთაც ჰქონდათ თავიანთი რაღაც სამუშაო, თარგმნიდნენ და მათ ჰქონდათ გარკვეული მათ შექმნეს შესანიშნავი ძველი ქართული ტერმინოლოგიური სკოლა. ნამდვილად შეგვიძლია ჩვენ თქვათ, ამაზე საგანგებო სტატიებიც ამაქვს, მოხსენებაც წამიკითხავს, რომ ძველ ქართულ თარგმნელთა ეს ტერმინოლოგიური, ესე ვთქვათ, ხედვა ზუსტად ემთხვევა თანამედროვე ევროპის სტანდარტებით განსაზღვრულ ტერმინოლოგიურ მუშაობას. ეს კიდე ხა სხვა საუბრის თემა და ამაზე ცალად ვერ ვისაუბრებ. უბრალოდ მინდა ვთქვა, რომ მე-12 საუკუნეში უფრო ადრე დაიწყო, უბრალოდ მე-12 საუკუნეში უბრალოდ ჩამოყალიბდა ეს ტერმინოლოგიური სკოლა და სხვათა შორის, იცით რა არის, მე ხშირად მithქვამს ესეთი მომყავს ხოლმე ეს მაგალითად და ეხლაც მინდა მოვიყვანო, რომ მათ გასცეს რაღაცნაირად თავიანთი პასუხი გასცეს იმდროინდელ გლობალიზაციას და სხვათა შორის არ იყო ნაკლები იმდროინდელ გლობალიზაცია თანამედროვეობაზე, იმიტომ რომ სახარება, მაგალითად, სახარების ენა და ამასთან დაკავშირებული მთელი რიგი, თქვა, ცირთულეები, ტერმინოლოგიური არ იყო მოგეხსენებათ ადვილი აი ამ სასულიერო ხასიათის ლიტერატურის გადმოტანა და ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი უმდიდრესი ამ თვალსაზრისით ქართული მასალა არის იმდენად მდიდარი, რომ მინდა გითხრათ ახლა სხვა რაღაცა, რომ ბიზანტიური, თქვათ, ფონეტიკის საკითხები და ბიზანტიური ფონეტიკა წარმოქმნის საკითხები არის რესტავრირებული, აი აღდგენილი აი ამ ქართული მასალის მიხედვით. იმდენად მნიშვნელოვანია და ქართულ თარგმნელებს ჰქონდათ თავიანთი მიდგომა, რომ ესე იგი ჩამოყალიბებული თვალსაზრისი, რომ გადმოაქვთ ბერძნული, რომელიც განსხვავებულია ქართულისაგან და არასოდეს ქართულს თავს არ ახვევდნენ, თქვათ, ბერძნულის თავისებურებებს. შესაბამისად მოხდა ის, რომ კი ეკლესია არ არის ქართული, ბერძნულია, არსებობდა ეკლესიის ქართული შესატყვისით შესაკრებელი, უბრალოდ უფრო დამკვიდრდა ეკლესია, მაგრამ ამავე დროს გვაქვს ძალიან ბევრი, ვთქვათ, ტერმინი ზუსტად იმ დროს შექმნილი და მაგალითად თუნდაც სახარება, რომელიც ევანგელეთი შემოვიდა თავიდან, მაგრამ მერე სახარებები. ანუ ახლა თქვენ ამბობთ, რომ
ესე იგი მე-12 აი პერიოდში რომელიც ახსენეთ რაღაცნაირად იცით ხელში აიღეს ეს სადავეები ენისა და ამ ადამიანების ხელში იყო და სათქნებოდა ეს ეკლესია ბერები აკეთებდნენ რა ინსტიტუტი ესე იგი რა ორგანიზმი აკეთებდა ამას ყველაფერს აი თარგმნელები როდესაც ამბობდნენ უფრო მონასტრებთან არსებობდა ძველი მონასტრები იყო არსებითად რამდენიმე ფუნქციის საგანმანათლებლო და სამეცნიერო ეს ახლა ცნობილია და ყოველთვის ვამბობ ხოლმე რომ საქართველო არ ყოფილა მდიდარი ქვეყანა ვერ ვიტყვი თუ არ იყო მდიდარი უბრალოდ საქართველოს ჰქონდა სხვა ასე ვთქვათ სულიერი ღირებულებები და მეფეები ძალიან ბევრ თანხას ხარჯავდნენ სწორედ რომ ასეთი ცენტრების დაარსებაში საზღვარგარეთ და ჩვენ შეგვიძლია ამითი ნამდვილად ვიამაყოთ და ხალბატონია ერთი წამი აი რა მინდა დავაზუსტო კიდევ ვიცით რომ როდესაც ამბობთ რომ ტერმინოლოგიის შექმნა დაიწყო ესე იგი აი იმ დროინდელი თარგმნელები თქვათ იგივე სახარებას ან სხვას თარგმნიდნენ და ამას ახვედრებდნენ საფუძველს ანუ არ გადმოქონდათ ის ბერძნული სიტყვები მე მიმუშავია მე თვითონ მაქვს დამშევარი საინათმეცნიერო ტერმინოლოგიაზე რომელიც ნუ პირდაპირ გადმოღებულია ანტიკურ ბიზანტიური ენის გავლენით არის შექმნილი და ეს არის მართლა საოცარი და როდესაც ვასწავლი სტუდენტებს აი ამას ყოველთვის ამაზე ვამახვილებ ყურადღებას როგორი უნდა იყოს მთარგმნელი როგორ უნდა თარგმნიდეს და ეს საოცარი თარგმნელობითი თეორია აქვს შექმნილი ახლა ახლას არაფერს ვამბობ ამ თვალსაზრისით ისინი სწავლობდნენ ცნებას ამ ტერმინით აღნიშნულ ცნებას და შესაბამისად მათ მიერ შექმნილი ტერმინი ზუსტად ასახავს ის არ არის მექანიკური გადმოტანა ამ ტერმინის არა მათ იციან ცნება ახლა რომ გავაგრძელოთ ჩვენი მსჯელობა და გადავიდეთ რა მოხდა მომდევნო საუკუნეებში როგორც დავიწყე ამაზე მსჯელობა აი ასე ვთქვათ იყო ღია კარის დღე ანუ ქვეყანას ვერავინ როგორც ვიცით მართლა ფიზიკური გადარჩენისთვის იყო მიმართული მთელი ძალა და ეხლა ენის საკითხებისთვის არავის ეცალა მეორე პლანზე გადავიდა კი ეს პერიოდია როდესაც ენა ივსება თურქულ და აღმოსავლური ნასესხობებს უწოდებენ, რასაც მე არ ვეთანხმები არავითარ შემთხვევაში. ნასესხები არ არის, ეს არის შემოჭრილი ლექსიკა. დიახ, შემოიჭრა ლექსიკა, სხვათა შორის სულხან-საბა ორბელიანის ლექსიკონი არის ნამდვილად იმისი მცდელობა, რომ ქართულად ხალხში ახსენოს ქართული სიტყვები და იქვე მიუთითოს, რომ ეს არ არის ქართული, ქართულად ასექვია, ეს არაბულია, ეს სპარსულია. მიუთით ეს ხო ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია სულხან-საბას ლექსიკონი, კი. არსებითად სულხან-საბამ თავისი ლექსიკონით სცადა, რომ რაღაცნაირად აღედგინა ის ქართული სიტყვები. ზღუდე გააკეთა. სამწუხაროდ მან ვერ შეძლო ამის მობრუნება და ქართულში, ჩაჯდა ეს აღმოსავლური სიტყვები და ნამდვილად განდევნა და შეავიწროვა ქართული ენა. და ძირძველი ქართული სიტყვები ნამდვილად დავკარგეთ. ეხლა რაც შეეხება მომდევნოს, ეხლა მე-19 საუკუნეში უკვე დაიწყო ასე ვთქვათ, დაგვემატა იმ სხვა პრობლემებს, ეს ენის რუსიფიკაცია ფაქტია. თავისი სირთულეები მოიტანა და ეხლა ყველამ ვიცით, რომ თვით ილია ჭავჭავაძის ნაწერებშიც კი ვთქვათ, ხდება ის რუსული სიტყვები, იმიტომ რომ ეს მიანიშნებს იმაზე, რომ გარემო იყო ასეთი გარემოში. არ ვიცი, ეხლა შეიძლება ცოტა ანეკდოტური გასახალისებლად მე როგორც აკაკის რო აწერენ დავწვევი პასტელიეზე ვეძვევი მეშტანიას ეს მართლა ესე არის ეს მაშინ ჩვეულებრივი რამ იყო ესეთი ვთქვათ ის რომ ასეთ სიტყვებს ბარბარიზმი ეწოდა ეს მე ვფიქრობ რომ ესე ვასწავლე ხოლმე ჩემს სტუდენტებსაც რომ სწორედ ეს იყო მიღწევა დღეს ეხლა მაგალითად შეფასება მიეცა მაგალითს გეტყვით ეხლა სიტუაციაზე რომ ვთქვა რომ ბარბარიზმია ძალიან ბევრი დამიპირისპირდება ნამდვილად იმიტომ რომ თვითონ სიტუაციას გულისხმობთ ხო სიტუაცია აი მაგალითად ეხლა ლათინური ძირიდან შემოსული სიტყვა ლათინური ძირით ფრანგულიდან შემოვიდა თუ ხო სავარაუდოდ რუსულის გზით შემოვიდა ქართული შესატყვისი რა არის ვითარება აი გეტყვით სამი სიტყვა რომელსაც ეხლა ყლაპავს ეს სიტუაცია და რომ დააკვირდეთ სადაც
ხმარობთ, ვიყენებთ ამ სიტუაციას, იქ შეიძლებოდა გამოგვეყენებინა ვითარება, მდგომარეობა, გარემოება. ეხლა ამ სიტყვებს ცოტა ხანში მე და თქვენ ჯერჯერობით ვიყენებთ, მაგრამ ცოტა ხანში ამ სიტყვებს ჩვენი მომდევნო აღარ გამოიყენებენ, იმიტომ რომ ეხლა სიტუაცია უკვე მთლიანად დევნის ამ სიტყვებს. ანუ რისი თქმა მინდა, რომ აქაც განსხვავებული აზრია, უცხო სიტყვები აღარიბებს ენას თუ ამდიდრებს ენას. ეხლა აქაც ისტორიით უნდა გავცეთ პასუხი და ისტორია ყველაფრის პასუხი და თუ დავაკვირდებით ჩვენ ამ სხვადასხვა დროს და სხვადასხვა თქვათ იმ მე-19 საუკუნის ბოლოს, მე-20 საუკუნის დასაწყის და შემდეგ მე-20 საუკუნეს ცხადია, რომ ეს გინდაც აღმოსავლური სიტყვა ავიღოთ და გინდაც ლათინური ძირი, ნამდვილად ნახავთ ასეთ ფაქტს, რომ ქართული სიტყვები თანდათან იკარგება. ქართული ძირებით ალბათონია, შეიძლება ითქვას, რომ აი თქვენ ახლა პერიოდები თქვით. მე-12 საუკუნე მე იყო რაღაცა, ასე ვთქვათ, პოლიტიკურათაც არეული როცა არ გვეცალა. მე ესე იყო მე-19 რუსეთის ისა. ეხლა ისევ არის შემოტევა, როგორც თქვათ, აი მე-11 საუკუნის მერე დაიწყო რაღაცა შემოტევა, ეხლა უკვე ევროპულია, რუსულია, არეული და ისეთივე ზღუდე უნდა ავაშენოთ რაღაცნაირად უნდა ვიპოვოთ ძალა და ისეთივე ზღუდე, როგორც მაშინ მონასტრებში თარგმნელები იყვნენ, ან სულხან-საბა რაღაც ორგანიზებული დახვედრა უნდა ამას, თორე ვერ გადავრჩებით როგორც იცით რა არის, მე თუ მკითხავთ, უნდა ის, რაც სჭირდება ზოგადად სახელმწიფოს. ტერმინოლოგია გარკვეულწილად ყოველთვის ვამბობ ამას, არის სახელმწიფო საზღვარივით და დრო და დრო ვცდილობთ, რომ დავიცვათ ეს საზღვარი, ვახერხებთ ამ საზღვრის დაცვას და დრო და დრო ვერ ვახერხებთ, ასე ვთქვათ, აი რაღაცნაირად გვერღვევა ეს საზღვარი და ჩვენი, ასე ვთქვათ, ქართული ტერმინოლოგიის ისტორიას თუ გადავხედავთ, ასე ვთქვათ, საზღვრის გამაგრება ყოველთვის დაკავშირებული იყო სახელმწიფოებრივ აზროვნებასთან, ტერმინოლოგიურ საზღვარს გულისხმობ. ასეთი დრო, ნუ ჩემი დაკვირვებით, რა თქმა უნდა, მე ჯერჯერობით ამ თვალსაზრისთან დაკავშირებით არავინ დამპირისპირებია, შეიძლება ვინმე სხვა თვალსაზრისი ჰქონდეს. ასეთი, ასე ვთქვათ, გამაგრებული და სახელმწიფოებრივი აზროვნების ტერმინოლოგია ჰქონდა ძველად, ძველ ქართველ თარგმნელებთან, შემდეგ ილია ჭავჭავაძემ და ყოველთვის აღნიშნა, რომ ეს იყო საოცრება, რომ ესე იგი მონობისას დამოუკიდებლები არა ვართ და აი ამ დროს ამ ადამიანმა ეხლა არა მარტო ენობრივ საკითხებში, ბევრ რამეში ნამდვილად აღადგინა სახელმწიფოებრივი აზროვნება და რა თქმა უნდა, მაშინაც ილია ჭავჭავაძემ უპასუხა იმ რაღაც ნიჰილიზმს, რასაც ვეძახით, რომ ქართველებს რა თუნდაც სამრევლო სკოლები, როდესაც არ აქვთ ტერმინოლოგია და ისინი ქართულად სახელმძღვანელოებს ვერ გააკეთებენ და ილიამ და მისმა თანამედროვეებმა ნამდვილად გასცეს ამას პასუხი და ეს არის არაჩვეულებრივი და საოცარი პერიოდი ამ თვალსაზრისით, ტერმინოთქმნადობის თვალსაზრისით, რომელიც შესწავლილია მონოგრაფიულად და შემდეგ ერთი წამით შეიძლება ვიკითხო, რამდენად ფუნქციური და მნიშვნელოვანი როლი ჰქონდა წერა-კითხვის გამავრცელებელ საზოგადოებას აი ამ ახლა წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოება ბევრ რამეს უწევდა, ასე ვთქვათ, მეთვალყურეობას და სწორედ მისი მთავარი, ასე ვთქვათ, არსი იყო აი ეს სახელმწიფოებრიობა არ არსებობს ენის გადარჩენის გარეშე. ენის გადარჩენა ნამდვილად არის ენის გადარჩენა თანამედროვე ადამიანებს რატომ ესმით, ცოტა თავიდან მაგით დავიწყე, რომ ცოტა დამღლელია მეთქი, ამ დაიღალა თითქოს საზოგადოება. მე ესეთი შთაბეჭდილება მაქვს, რომ საზოგადოებას, ქართულ საზოგადოებას ენის გადარჩენა არ ესმით, არ აქვს გააზრებული როგორც სახელმწიფო მნიშვნელობის საქმე. ბოლომდე ვერ იაზრებენ იმას, რომ თქვათ, ეხლა თუ ერთი უცხო სიტყვას იხმარ, მერე რა მოხდა. იცით რა, ვერ ამიტომაც ვფიქრობ, რომ ტერმინოლოგიის ისტორია ნამდვილად უნდა ისწავლებოდეს ბევრგან.
და აი ეს ისტორია აჩვენებს თვითონ იმას, აი ერთ მაგალითს გეტყვით, ვიცი რომ გერმანიაში მაგალითად ეს ადრეც მოვიყვანა ეს მაგალითი, ვერ დაიცავს დისერტაციაზე ლაპარაკი ადამიანი თუ მას არ აქვს ჩაბარებული იმ დარგში ტერმინოლოგიის ისტორია. ანუ გერმანელები ძალიან უფრთხილდებიან, ყოველ შემთხვევაში ბოლო წლებამდე ესე იყო. თანამედროვე ვითარებაზე. ხალბატონია, ეხა ერთი რაღაცა მინდა გთხოვოთ რა. ჩვენ წინასწარი საუბარიც გქონდა, თქვენ რაღაც მასალას გამომიგზავნეთ, ძალიან საინტერესო და სწორედ აი ტერმინოლოგიის შექმნაზე და ისტორიაზე როცა ლაპარაკობთ, იქნება ცოტა მოგვიყვეთ აი იმ პერიოდზე, როდესაც იყო სამწლიანი დამოუკიდებლობა გქონდა და ცოტა ხანი კიდევ მერე, როდესაც აი მე მგონი არანაკლებ მნიშვნელოვანი ზღუდის აშენება თუ აი თავდაცვითი რედუტების აშენება დაიწყო, როდესაც ნიკოლაძეები და მათი თანამოაზრეები ჩაერთვნენ ამ საქმეში. აი ეს ამბავი იქნებ ცოტა მოგვიყვეთ. თან საინტერესოა. მე თავიდანვე გითხარით და ნამდვილად ესეა, ხა ალბათ ჩემი თქმა ცოტა ზედმეტი ამ შემთხვევაში, რომ ენის საკითხი პირდაპირ არის დაკავშირებული სახელმწიფოებრივ აზროვნებასთან. როგორც ვუვლით სახელმწიფოს, ესეთივე ტერმინოლოგია გვაქვს, პირიქით უცხოელებს ესეთი გამოთქმაც ქონიათ, რომ მითხარი როგორ გაქვს მოწესრიგებული ტერმინოლოგიური მუშაობა ქვეყანაში და გეტყვი როგორი ქვეყანა გაქვს. პირიქითაც არსებობს. ასე რომ ხო, ძალიან გასაოცარია მართლაც 1918-21 წლებში ქართველი საზოგადოების მყისიერი, ასე ვთქვათ, პასუხი და მაშინვე 1918 წელს მოგეხსენებათ დამოუკიდებლობის გამოცხადებას დაასწრო უნივერსიტეტის გახსნა. ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი, მოგეხსენებათ ილია ამაზე ოცნებ სამწუხაროდ ილიას არ აუხდა ეს ოცნება, მან რამდენჯერმე სცადა და მისმა თანამოაზრეებმა უნივერსიტეტის გახსნა საქართველოში, მაგრამ ვერაფრით ვერ მოიპოვეს და როგორც ჩანს ეს საკითხი ძალიანაც იყო მომზადებული, როდესაც ეს ამაზე მეტყველებს სწორედ რომ თავის დამოუკიდებლობის გამოცხადებამდე გაიხსნა უნივერსიტეტი. აქაც რა თქმა უნდა არსებობდა ისეთ დამოკიდებულება, რომ რა თუნდაც ამ ქართველებს მაინც ვერ არ აქვთ ტერმინოლოგია, მართლა ძალიან დიდი სირთულის წინაშე დავდექით და საოცრება გააკეთეს, ძირითადად იყვნენ ჩართულები ინჟინრები, ქიმიკოსები და მე ამ პერიოდს უწოდებდა ასე ვასწავლი ჩემ სტუდენტებს, ну, ყოველ შემთხვევაში მანამდე სანამ ქართული ტერმინოლოგიის სხვა კურსი დაიწერება, ასე მაქვს დანაწილებული და აი ამ პერიოდს უწოდე ნიკოლაძეების პერიოდი და რატო. მოგეხსენებათ ნიკოლაძე, ქართული საზოგადო მოღვაწის ორი შვილი, გიორგი ნიკოლაძე და რუსუდა ნიკოლაძე, ჩართულები მოკლედ ამ ტერმინოლოგიის შექმნაში და მათ მიაჩნდათ ის, რომ უმნიშვნელოვანესია ახლა ქართულ სახელმწიფოს ჰქონდეს გამართული შეთანხმებული ტერმინოლოგია, რომელსაც გამოიყენებენ არა მარტო სახელმძღვანელოების შექმნისას, არამედ გამოიყენებენ სახელმწიფო სტრუქტურები და გაძლიერდება ენა და შეიქმნება რაღაცა ერთი. აქ მინდა ეს ჩავრთო უბრალოდ, როდესაც ქალბატონია ლაპარაკობს ტერმინოლოგიაზე და აი ამ ჯგუფის მუშაობაზე, აქ არის ლაპარაკი სამეცნიერო ტერმინოლოგიაზეც, საინჟინროზეც, სპორტულზეც, ანუ ძალიან ფართო ესეთი არეალი იყო მოცული. ცნობილია, რომ გიორგი ნიკოლაძემ ხოშის პირველი ფეხბურთის კლუბი მან და ესა გუნდი შექმნა ფოთში გიორგი ნიკოლაძემ და გიორგი ნიკოლაძემ შევარდენი რო იყო სპორტულზე 1912-13 წლებში შექმნა პატარა ლექსიკონი, რომელშიც არც ერთი არაქართული სიტყვა არ შედის და ეს ლექსიკონი დაიბეჭდა 1920 წელს პირველ ქართულ ტექნიკურ ტერმინოლოგიასთან ერთად. წელს გახდა ამ ლექსიკონის გამოცემიდან 100 წლის თავი, ეს არის. ნუ ეს არ ვიცოდი ამას. ეხლა უბრალოდ მინდა იმაზე ვილაპარაკო, რომ ამ ესე ვთქვათ ნიკოლაძეების ჯგუფს, რომლებმაც მოახერხეს და დადეს პირველი ტექნიკური ლექსიკონი, მათ ნამდვილად გააკეთეს უდიდესი საქმე. მომდევნო ეპოქამ, საბჭოთა ეპოქამ, მათ სასახად პურისტები უწოდა
და მათი ასე ვთქვათ გზა, ტურისტული გზა ნამდვილად დაიწუნეს. ეხლა აქ უნდა ვილაპარაკო ივანე ჯავახიშვილზეც. ივანე ჯავახიშვილიც ასე ვთქვათ, ივანე ჯავახიშვილი მათ ეხმარებოდა, მათთან თანამშრომლობდა, ეკითხებოდნენ და აი ამ ლექსიკონის 1920 წელს გამოცემული ლექსიკონის წინასიტყვაში აღნიშნულია კიდეც, რომ მადლობას უხდიან ივანე ჯავახიშვილს, მაგრამ ივანე ჯავახიშვილი არ იყო მომხრე სიტყვების ხელოვნურად შექმნისა. ეს მე არაერთხელ აღმინიშნავს, რომ დაახლოებით სამეცნიერო დონის სამეცნიერო კამათი იყო, ასეთივე კამათი ჰქონდათ მაგალითად ცნობილია ილია ჭავჭავაძესა და აკაკი წერეთელს. ილია ჭავჭავაძე ამბობდა, რომ ჩვენ დრო არ აგვაქვს, რომ ეხა ბეძებოთ ჩვენ რა ტერმინები გვაქვს. ჩვენ მოგვიწევს ჩვენიცაც შევქმნათ რაღაცები და შემოვიტანოთ თუნდაც ვისესხოთ. ილიას თავისი აზრი ჰქონდა ნასესხებ სიტყვებთან დაკავშირებით, მაგრამ ილია თვითონ მართავდა სალიტერატურო ენას და ზუსტად იცოდა, რომ ვთქვათ კრიტიკა, მისი ნასესხებია ეს კრიტიკა ნამდვილად ნასესხები სიტყვა, ილია მისესხა. რომ ეს კრიტიკას არ გადააყლაპინებდა, ვთქვათ, რაღაც ქართულ სიტყვებს, მაგრამ მერე როცა ძალიან მოეძალა ეს უცხო სიტყვები, ამ ნიკოლაძეების დამოკიდებულება უცხო სიტყვებისადმი, ამიტომაც შეიცვალა. არ დავამთავრე ილიასა და აკაკის შორის ესეთი თვალსაზრისი იყო, აკაკი წერეთელი ამბობდა, რომ ჩვენ უნდა მოვძებნოთ ძველ წყაროებში რა ტერმინები გვაქვს და ეს მიუსადაგოთ მერე სხვადასხვა დარგის ტერმინოლოგიას. და ილია ამბობდა, რომ ჩვენ თუ საჭირო არის, ზოგჯერ უნდა შევქმნათ კიდეც და რაღაცები გავაკეთოთ. მაგალითად, შინაარსი, მიმართულება, ნაფიცი მსაჯულები ილიას შექმნილი ტერმინებია. და დაახლოებით ესეთივე დავა იყო სამეცნიერო კამათი ივანე ჯავახიშვილსა და ნიკოლაძეების ჯგუფს შორის. ივანე ჯავახიშვილი ამბობდა, რომ ჩვენ არ გვაქვს იმისი დრო, რომ უბრალოდ უკაცრად პირიქით იყო. ივანე ჯავახიშვილი ამბობდა, რომ აუცილებლად უნდა დაიძებნოს მასალა და ხელნაწერთა ინსტიტუტში დევს უნიკალური მასალა ივანე ჯავახიშვილის ხელით ამოწერილი სხვადასხვა ლიტერატურიდან. ხოლო რაც შეეხება ნიკოლაძეებს, ნიკოლაძეები ქმნიდნენ ტერმინებს, რაც სწორედ გახდა მერე საფუძველი იმისა, რომ ისინი, ასე ვთქვათ, მოინათლნენ პურისტებად და ფილიპე მახარაძე მათ პირდაპირ დაუპირისპირდა. ეხლა მაგალითად რას ქმნიდნენ და მე გეტყვით მათ მიერ შექმნილი ტერმინები დღეს რას ვხმარობთ ჩვენ წნევა. აი მაგალითად წნევა საიდან შექმნეს? საწნეხელიდან წნეძირია. ერთი წამი. წნევა არის ნიკოლაძეების მოფიქრებული სიტყვა? ამ ჯგუფის შექმნილი ტერმინია. აიღეს პირდაპირ წერია წინა სიტყვაობაში, რომ საწნეხელშიო არისო წნე, ძალიან საინტერესო ძირია წნეო. საინტერესოა. და გავაკეთოთო წნება და გააკეთეს წნევა. დენი, საიდან მოდის ეს სიტყვა? დენი არის მდენი, ანუ რაც მოედინება. რაც მოედინება. ვერაფრით ეს კონკრეტული მაგალითები ძალიან ცოცხალი და საინტერესოა, რომ მაგალითად წნევაზე და დენზე ნამდვილად არ ვიცოდი, რომ ნიკოლაძეების გაკეთებულია, მეგონა ესეთი ძველი ქართული იცით რა, ხელოვნური ტერმინებია მაცივარი, ხელოვნური ტერმინია მატარებელი, ხელოვნური ტერმინია თვითმფრინავი. თვითმფრინავი, კი. ყველა ტერმინი არის ფეხბურთი. ფეხბურთი, რა თქმა უნდა, კალათბურთი და ასე შემდეგ. ძალოსანი, ძლეოსანი, ესენი ყველანი თასვლელი გიორგი ნიკოლაძის მიერ შექმნილი ტერმინებია. კიდე აი მაგალითად მათ ჰქონდათ ესეთი თეორიას ჩამოყალიბეს თავიანთი მიდგომა, რომ ძირებს ასე ვთქვათ აცოცხლებდნენ და ამოკლებდნენ. მაგალითად სითბო კი არა, თბო და დღესაც ვიყენებთ ხა ჩვენ ამ სიტყვას თბო შემოკლებულ ასე ვთქვათ ვარიანტს და ესე დამკვიდრდა. ასეთი ძრავა მათ მიერ შექმნილი და გამოგვიყვება. ძრავა ასევე მათგან დავრჩა. ისიც თქმა მინდა ნამდვილად ისინი ხო იყო ასე ვთქვათ როგორ გითხრათ ქმოსი დაარქვეს მანქანას ხო უცნაურია ხა მანქანას დაარქვა ქმოსი და ძირითადად როდესაც ამ ჯგუფზე ლაპარაკობენ რამდენიმე ტერმინი მოყავთ მაგალითად ეხა არ გვინდა რა დემცქვიტა
ან არ გვინდა რა ეხლა ესა ყელფანდური. ნუ მე მგონი ქართველი საზოგადოების უმეტესი ნაწილი კარგად არ იცნობს იმას, რა შექმნა ამ ჯგუფმა. ჯერ ტენდენს ქვიტა მართლა ვერ გავიგეს ვინ იხმარა. ამათ შტეფსელის შესატყვისად შტეფსელი სხვათა შორის გერმანული სიტყვაა, რომელიც ისესხეს რუსებმა და ჩვენ გადმოვიღეთ როგორც საერთაშორისო ტერმინი. ამ დროს რამდენად საერთაშორისო ეს ცოტა სადავოა. ამ ნიკოლაძეებს ჰქონდათ დენსარჭი, ეს ეხმარობდნენ შტეფსელის ნაცვლად. დენსარჭი. კიდევ ვამბობ ერთ რამეს, შეიძლება ბევრი რამ არ მოგვეწონოს, ბევრი რამ არ ვთქვათ დასაწუნი იყოს, მაგრამ თავარი აქ არის მიდგომა. თვითონაც ასე ამბობდნენ. ჩვენ გვქონდა ესეთი პრინციპიო, გაღმა შეედავე, გამოგმა დაგრჩებაო. რაცაც მეც იბრძოლებ ქართული ძირების გადასარჩენად და ქართული სიტყვების გადასარჩენად, უფრო მეც გადავარჩენთ მომავალი თაობისთვის. ეხლა ამაზეც მინდა ვილაპარაკო. ილია ჭავჭავაძეც ამბობდა და ეს საყოველთაოდ ცნობილი რამ არის, რომ ახალი ტერმინი ყოველთვის არის ცოტა ყურიარი კლასტერი. მისაჩვევი, კი. მაგრამ ვინ არ გვინდა შევეჩვიეთ ახლა ამ კლასტერს, ხო? და რატომღაც ქართულ ტერმინზე აი ეს მუთმენის, თამენის სურვილიც არა აქვს. იცით, რაღაც საოცრება ხდება. აი დაახლოებით ახლა იმ ეპოქაში ვართ, სტაქანი და კრუშკის პერიოდი გვაქვს, ეხლა ოღონდ მე-20 საუკუნის დასაწყისში. მე-20 საუკუნის და 21 საუკუნის უკაცრავად დასაწყისში, ოღონდ ინგლისურულმა ჩაანაცვლა. ახლა ნუ ეს ყველამ ვიცით. ახლა რა უშველის ამას და რა აი გუნა მეკითხა სწორედ გამოსავალი რა არის? გამოსავალი რა არის? პირველ რიგში ის რაც ვთქვით, რომ ტერმინოლოგია არის საზოგადოების ხო ის მინდოდა მეთქვა, რომ ნიკოლაძეების და იმ ტექნიკოსების ვასილ კაკაბაძის და სხვების იქ ბერიძე იყო, ბერეკაშვილი იყო, ანუ სხვათა შორის თქვენ რომ გამომიგზავნეთ მასალა ძალიან სიამაყით ავისებთ, რომ ორი გვარია ნახსენები, კაკაბაძე და გედევანიშვილი და კაკაბაძე დედაჩემია და გედევანიშვილი ჩემი მეუღლე და ძალიან ყვაყოფილი ვიყავი. აი ხო, ამ საზოგადოებისთვის ნაკლებად ცნობილმა ადამიანებმა მაშინ უდიდესი საქმე გაგვიკეთეს, ეცეთ და მათ უმთავრესი კითხვას გასცეს პასუხი, რატომ არა საერთაშორისო სიტყვა. ჯერთი დაამტკიცეს ის, რომ არ არსებობს ზოგადად საერთაშორისო ისეთი სიტყვა, რომლითაც მე ხა დავჯდები და გერმანელს ან ფრანგს თითოეულად ჩემი სიტუაციიდან რაღაც სიტყვებით რამეს გავაგებინებ. ამისთვის არის უმთავრესი ვიცოდეთ ენები, მაგრამ თავი დავანებოთ ქართული ენის ბაბილონის გოდოლად ქცევას, ხო? ეს მათი თვალსაზრისი იყო. იმიტომ რომ როგორც გითხარით და როგორც ისტორიიდანაც ჩანს, ერთი სიტყვა სულ ცოტა 60 ქართულ სიტყვას ყლაპავს, ნუ როგორც წესი. შესაბამისად, ქართული ძირები აღარ გვრჩება. კიდე ერთხელ გავიმეორებ, თუ არაბულმა რამე დაგვიტოვა არაბულ, თურქულ, სპარსულმა, ახლა ვთქვათ ლათინური იყო, მე-20 საუკუნის დასაწყისში უფრო საბჭოთა სტანდარტებით ასე იყო და ხო, ფილიპე გამორჩა, ფილიპე მახარაძემ, ხა ჩემ სტატიაშიც ნახავდით, რომელსაც ახლა ვაქვეყნებ სწორედ 100 წლის იუბილესთან დაკავშირებით, მე ესე იგი ვაპირებ ამ ლექსიკონის გამოცემას ნიკოლაძეების, რომელიც ხმარებიდან ამოიღო ფილიპე მახარაძემ და საერთოდ ბრძანება გამოსცა, რომ მავნებლობად გამოაცხადა ეს ქართული მოჭარბებული ქართული. მოჭარბებული ქართული. არის რას ნიშნავს მოჭარბებული ქართული, მაგრამ ეს საბჭოთა კავშირში ნამდვილად საშიში იყო. და ამ ეს მოჭარბებული ქართულის გვერდით აუცილებელი გახდა უცხოს ტერმინის მიწერა. მაგალითს გეტყვით, ეხლა ჯერ კიდევ 2010 წელს ბათუმში სწორედ პირველად წავიკითხე მაშინ ნიკოლაძეებთან დაკავშირებით, ძალიან დამაინტერესა ამ ჯგუფმა. ასე ვთქვათ, ჩემს თაობას, ჩემზე უფროსებს ეს ჯგუფი რაღაცა ცოტა ესე ვერცერთ სახელმძღვანელოში ვერ ნახავდით მათზე აი რაღაც სრულყოფილ გამოკვლევას. ძირითადად უარყოფითი კონტექსტი და უარყოფითი ვთქვათ რაღაც, თუმცა შეფასებაც იყო, რა თქმა უნდა. ჩვენი განყოფილების სამეცნიერო ტერმინოლოგიის ორი უდიდესი მეცნიერის, ქართული მეცნიერის ლუკო ბერიძის და რობნეტა ღამბაშიძის
შეფასებაში ვთქვათ, ნაკლიც არის აღნიშნული ამ ლექსიკონის და ამავე დროს არის შეფასებული უყოლბერიძე წერს, რომ ქართული ტერმინოლოგიური სიტყვა ითქვა ამ ლექსიკონით და ქართველი ლოგნედა ხანბაშიძე პირდაპირ წერს, რომ ამ ლექსიკონმა სათავე საფუძველი ჩაუყარა ქართულ ტექნიკურ ტერმინოლოგიას. დღესაც ფაქტობრივად ახლა ძრავას და წნევის გარეშე წარმოუდგენელია ჩვენი ქართული ტექნიკური ტერმინოლოგია და კიდევ მრავალი სხვა. მე ვაპირებ ამ ლექსიკონის გამოცემას და მე ვფიქრობ, რომ ახალგაზრდებიც უნდა დაინტერესდნენ და ბევრი რამ არის შესასწავლი. ჯერ ერთი ძველი ქართული სიტყვებია, საოცარი მიდგომა ჰქონდათ არასალიტერატურო ფონდისადმი იყენ, გააცოცხლეს მეგრული სიტყვაც კი შემოიტანეს, ვთქვათ, სვანური იციან არაჩვეულებრივად და აცოცხლებენ, მოკლედ ისეთ დიალექტური ფორმები შემოაქვთ სალიტერატურო ქართულში და მათ მიდგომას ნამდვილად ვერაფერს ვერ დაუწუნებ, თუ ადამიანმა იცის რა არის ტერმინოლოგიური მუშაობა ზოგადად, გნებავთ საბჭოთა სტანდარტები, გნებავთ ევროპული სტანდარტები ტერმინოლოგიური მუშაობისა, ისინი ყველაფერს აკმაყოფილებენ ამ თვალსაზრისით, ნამდვილად გამართულია მათი ტერმინოლოგიური მუშაობა. მაგრამ აი ეს მაგალითი, რომელსაც დაკვირდით და არ გითხარით, აი 20-იან წლებში იყო მაგალითად სიტყვაზე შუქფარი, ესეთი ტერმინი იყო ისთვის მხოლოდ ქართული შესატყვისი იხმარებოდა, შემდეგ ამ შუქფარს გაუჩნდა უკაცრავად დამავიწყდა, რომელმა უცხო სიტყვამ ჩაანაცვლა ეს ტერმინი. უკაცრავად, აი გამახსენდა, ჩემი მოხსენების ის დამავიწყდა. აბაჟური მიუწერეს გვერდით და შემდეგ აბაჟური ინაცვლებს პირველ ადგილას და შუქფარი გადადის მეორე ადგილას და ნუ ახლა დღეს რას ვხმარობთ, აბაჟურს ვხმარობთ, ცხადია. ანუ რაც თავიდან თქვი, ისევ იმაზრზევა, რომ ნამდვილად უცხო სიტყვა არ აქვს მნიშვნელობა, სადაურია ეს სიტყვა, როდესაც შემოდის, ის იკავებს, ასე ვთქვათ, თავის რაღაცა უფრო ფართო ადგილს. ფართო არის. ანუ ისევ რომ მივიდეთ იმ საზღვართან, აი საზღვარი ტერმინოლოგია, საზღვარი, ასე ვთქვათ, საზღვრის გამაგრებას ნიშნავს, ისევ ამაზრზე ვარ, იმიტომ რომ აი ხა ესე იგი, მაგაზე მინდა გითხრათ, ბოლოსკენ მივდივართ. გამაგრებული იქნება. ბოლოსკენ მივდივართ დღევანდელი საუბარის. ძალიან ბევრი თემა უბრალოდ არ მინდოდა გაწყვეტილება, მაგრამ ძალიან ბევრი განშტოება წამოვიდა, ეხლა თქვენ რასაც ლაპარაკობდით, ძალიან ბევრი საკითხი და იმედია კიდევ ვილაპარაკებთ, თუ არ დაგზავდებით ქალბატონოსთან, მაგრამ ეხლა მინდა რაღაცა დავარგოლოთ ჩვენი საუბარი დღეს და ესეთი რამე მითხრათ. აი ეს საზღვრის გამაგრება, რომელიც ახსენეთ. რა უნდა იყოს? უნდა იყოს რამე ესეთი უფლებებით აღჭურვილი ორგანო, სახელმწიფო, ან რაღაცა კრება, ან ერთადერთი ჯგუფი, რომელიც აი ამ ზღუდეებს დასვამს, მუდმივი მოქმედი კომისია, თუ აი სხვა ქვეყანაში რამე ანალოგია არსებობს ესეთი? ყველა ქვეყანას თავისებული მიდგომა აქვს, სხვადასხვანაირი. აი ჩვენთვის თქვენ როგორც რა იქნება კარგი? ასული საუკუნის 80-იან წლებიდან დაიწყეს გაციფრულება ამ მასალის ტერმინოლოგიური ფონდების შექმნეს და ამას დაარქვეს ტერმინთ ბანკები. ჩვენ სხვადასხვა სამწუხაროდ ესეთი ტერმინთ ბანკი არ აგვაქვს. დაწყებულია ამაზე მუშაობა, სწორედ ამას აკეთებს ჩვენი ენათმეცნიერების ინსტიტუტი და თუ ოდესმე დაინტერესდებით, მე შემიძლია დაწვრილებით გიამბოთ, რას ვაკეთებ. აუცილებლად დავინტერესდებით, აუცილებლად. კიდევ იმას ვიტყვი, რითაც დავიწყე. მხოლოდ საუბარი გინებავთ ტელევიზიით, გინებავთ კი მე ხშირად ვსაუბრობ ამის შესახებ, მაგრამ ვერაფერს შეცვლის, თუ ჩვენ არ დავდებთ ძალიან მნიშვნელოვან ლექსიკონს, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ჩამოვჭით ციფრულ ეპოქას. მე ამას ყველგან ყოველთვის ვლაპარაკობ. ჩვენ დღეს არ აგვაქვს ნორმატიული ლექსიკონი, რომელშიც ჩაიხედავს მთელი საქართველო. ვერ გავაკეთებთ ესე. ამას ახლა თავის მიზეზები აქვს და ნუ გასაგებია ბოლო წლებშიც არ გქონია ჩვენ ბოლო წლების საქართველოში დავხენილი, არანაკლები ვქონდა, ვთქვათ, სხვა მძიმე საქართველოს მძიმე წლებთან შედარებით და შესაბამისად ახლა ბევრი რამ სამწუხაროდ ვერ მოვაგვარეთ პოსტსაბჭოთა საქართველოში. ერთ-ერთი არის ამ ტიპისა ტერმინოლოგია. ნუ ახლა შეიქმნა ენის დეპარტამენტი ენათმეცნიერების ინსტიტუტში. მადლობა ღმერთს, რომ შემორჩა, ბევრი რამ დაიხურა თქვენ იცით, მაგრამ გადარჩა ტერმინოლოგიის განყოფილება
და ახლა იგეგმება და დაგეგმილია და თანამშრომლობთ რა თქმა უნდა ენის დეპარტამენტთან და იმედია რომ რაღაცა უფრო თქვათ მნიშვნელოვან საქმეს დავდებთ და არ ვილაპარაკებთ მხოლოდ სწორია, არასწორია, ეს ქართულია, ეს უცხოურია, საზოგადოება ამით დაიღალა. საზოგადოებას და კიდე ერთი, ჩვენ არ ვართ მზად შევუერთდეთ ევროკავშირის, თქვათ, ტერმინოლოგიურ ბაზებს. აქ ლაპარაკია სახელმწიფოს მიერ მიღებულ დადგენილ ნორმატიულ ტერმინოლოგიურ ლექსიკონზე. თორემ დაწყებულია სხვათა შორის სხვადასხვა ჯგუფის მიერ რაღაცა თვითნებურად უცხო ბაზებში ამ სიჭრელის გადატანა. ანუ ის სიჭრელე, რაც დღეს საქართველოში არსებობს, ეს გადადის უკვე საერთაშორისო ბაზებში, სამწუხაროდ. ამას თუ არ მოვუარებთ, ნამდვილად დავიკარგებით თანამედროვე მსოფლიოში. გავაბატონია, ძალიან დიდი მადლობა. ჩავთვალოთ, რომ ესეთი სტარტი ავიღეთ, პირველი საუბარი იყო და რაღაც რაღაცნაირად ცოტა თითოეულ პერიოდზე შეიძლება ძალიან ბევრი შეიძლება ცალ-ცალკე ალბათ ღირს უფრო დაწვრილებით და უფრო საფუძვლიანად ვისაუბროთ და დღეს ასე დასკვნასავით ესეთი შედარება მომივიდა თავში და სამწუხაროდ პრობლემა გვაქვს ჩვენ საქართველოში ფიზიკური საზღვრის დაცვა, ეს არის ჩვენი ცხინვალი, სოხუმი და ასე შემდეგ და თურმე აღმოჩნდა რომ კიდევ ერთი საზღვარი გვაქვს, აი ქალბატონიასთან გამოიკვეთა ეს ენობრივი საზღვარი, რომელსაც ასევე ძალიან სერიოზული დაცვა ჭირდება და მთელი ჯარია ალბათ ამისთვის საჭირო და ჩვენ ჯარისკაცები უნდა ვიყოთ აი ესეთი ენობრივი საზღვრის დაცვაში. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ, იმედი გვაქვს რომ კიდევ ვისაუბრებთ უფრო დაწვრილებით. მადლობა ჩვენ მსმენელებს და მომავალ შეხვედრამდე.